მოგესალმებით, 2021 წლის თვითმართველობის არჩევნები დასრულდა. ქვეყანაში არსებული პოლიტიკური ვითარების შესახებ საუბრობთ ჩვენ სტუმართან ლევან სუცქირიძესთან ერთად, ის ორგანიზაციის აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის. Директория, მოგესალმებით ბატონო ლევან, დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. Და ბუნებრივია, თქვენთან საუბარი გვიდა დავაწყოთ. თქვენი აზრი გვაინტერესებს, ზოგადად როგორ შეაფასებდით წინა საარჩევნო, საარჩევნო და უკვე პოსტ საარჩევნო გარემოს ჩვენს ქვეყანაში? ჩემი შეფასება იქნებოდა მკვეთრად ნეგატიური. ჩვენ როგორც ვიყავით, ეს სამარცხვინოდ ნახევრად თავისუფალი რაღაცა ჰიბრიდული რეჟიმის ქვეყანა, რომელიც არჩევნებს კი ატარებს, მაგრამ აი ძალიან ცოტა იმისთვის, რომ ნორმალურ სახელმწიფოში იცხოვრო, ისე ვიქვართ. მეტიც, ჩვენი დემოკრატიის ხარისხი გაუარესებულია ბევრად, ვიდრე ეს იყო 5 წლის წინ, ვიდრე ეს იყო 7 წლის წინ და ვიდრე ეს იყო 8 წლის წინ. ამიტომ დემოკრატიის, დემოკრატიული მართლობის თვალსაზრისით საქართველო ძალიან უკან იხევს და ეს არის სახიფათო, არამედ ეს დემოკრატიული მართლობა ეს ხო რაღაცა აბსტრაქტული იდეა არ არის, რომელსაც ნატო ან ევროკავშირი თავს გვახვევს. ეს არის ჩვენი ქვეყნის განვითარების საუკეთესო გზა. და ამ გზიდან რომ გადაუხოთ, ეგ ნიშნავს, რომ სიღარიბეს გაიზრდება, უსაფრთხოების რისკების დამძიმდება, კარგი მეგობრები ნაკლები გვეყოლება, უფრო მეტ ადამიანს მოშივდება და კიდევ უფრო უარესად მართავს ჩვენ საჯარო პოლიტიკას, ვიდრე ახლა მართავთ. ამიტომ ეს ნებისმიერი ადამიანის საკითხია, არა მარტო რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციების ან მედიის მხოლოდ. ბლოგი წავიკითხე, პირველი ნაწილი, რომელიც დაწერე და თქვათ იქ ჩვენ ვკითხულობთ, რომ თქვათ ბოლო წლებში საქართველოს ბევრი მსხვილი ქალაქის თვითმმართველობაში მოქალაქეობის ჩართულობა შემცირდა და ასევე თვითმმართველობის ხრიდანაც აი ამ მოქალაქეობის მიმართულებით ანგარიშვალდებულებაც შემცირდა. ამას გვიჩვენებს ადგილობრივი თვითმმართველობის ინდექსი, ხო? ჩვენ რეალურად გვჭირდება თუ არა ჩვენი დემოკრატიის გადატვირთვა და ამისთვის თქვენ რა გზები გესახებათ, აი ამ პერსპექტივიდან გამომდინარე, თუ ადგილობრივ დონიდან ვიმსჯელებთ და უკვე შემდეგ უფრო ცენტრალურ დონეზეც გადავიდეთ? ძალიან მოხარული ვარ ჩემ ნაწერსაც გაეცანით, მართლაც შევეცადე, მიმეკცია ყურადღება იქ რაღაც უფრო ფუნდამენტური სიღრმისეული პრობლემებისთვის, რომელზეც საუბარიც თითქმის ამაზე საუბრის დრო თითქმის არასდროს არ გრჩება, იმიტომ რომ კრიზისიდან კრიზისამდე ცხოვრობს ქვეყანა. ამაზე საუბრის დრო არ გრჩება და არ რჩება ძალიან სამწუხაროა თვითონ პოლიტიკოსებს. ისინი ყოველთვის თვლიან, რომ მათთვის ყველაზე ბუნებრივი გარემო არის კრიზისულ გარემოში მოქმედება და აი ესეთ სტრატეგიულ გრძელვადიან საკითხებზე მსჯელობა სამწუხაროდ არ უყვართ. კარგად არ მიდის ეს საქმე, იმიტომ რომ ჩვენი განათლების ხარისხი, ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა, სიღარიბე, პანდემია, ეს ყველაფერი ხელს უშლის და აპათია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანებს დაიღალენ მუდმივი კრიზისის პირობებში ცხოვრებით. მაგრამ ის რომ ვიღაცები დაიღალენ, არ ნიშნავს, რომ ხელი უნდა ჩავიქნიოთ, იმიტომ რომ თუ კი ხელს ჩავიქნებთ, კიდევ უფრო უარეს ვითარებაში აღმოჩნდებით. აი, დარწმუნებული ვარ, არც ერთი ადამიანი საქართველოში არ ფიქრობდა, რომ ოდესმე გვეყოლებოდა პრემიერ-მინისტრი, რომელიც ითხოვდა, რომ მოქალაქეს აქვს თვითმკვლელობის უფლება. ამას თვითონ აი ამ პარტიის ხარდამჭერებიც ვერ წარმოვიდგენდნენ 2019-19 წელს, მაგრამ აი კიდე უფრო ღრმა სკერზე ჩავედით, ხო? და ეს არ დამთავრდება. თუ კი ჩვენ თვითონ მოქალაქეები არ ვიგრძნობთ, რომ უნდა მივუთითოთ ვიღაცებს თავისი ადგილი და მეტი აღარ უნდა გვაკადრონ ასე. დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, რაც გვაქვს როგორც ადგილობრივ ესე ცენტრალურ დონეზე, კოალიციური მართლობა რამდენად შედეგიანი იქნებოდა მისი არსებობის შემთხვევაში და თუ არ იარსებებს რეალურად როგორ განვითარდება ის პოლიტიკური მოვლენები, რომლის შემსწრენიც ვარ ჩვენ ფაქტობრივად ყოველდღიურად. რაღაცა პოლიტიკური კლასი სამოქალაქო საზოგადოება შევთანხმდით იმაზე, რომ ვინაიდან ეს არსებული საარჩევნო სისტემა იწვევს იმას, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ვიღებთ დომინანტურ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც აკონტროლებენ ყველას და ყველაფერს ქვეყანაში, როგორც კი ერთ არჩევნებს მოიგებენ, ამას უნდა დაუპირისპიროთ კოალიციური მართლობა, რომლის შექმნაც შეიძლება დაიწყოს პროპორციული არჩევნებით, დაბალი ბარიერით და მაჟორიტარული კომპონენტის ან შემცირებით, ან საერთოდ მოცილებით, ხო? ამიტომ ამ პრობლემას ჩემი აზრით, რომ ერთი პარტია იყოს, როგორც არის დღეს, ხო, მართველი თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში, აღმასრულებელ ხელისუფლებას აკონტროლებს, საპარლამენტოსაც და კიდე პოლიციას და იმას, რა ქვია, სასამართლოებსაც და ხო, რომლებიც წესით უფრო დამოუკიდებელი ბიუროკრატიები უნდა იყვნენ. ამ პრობლემას თითქოს მოაგვარებს უფრო
ფრაგმენტირებული პოლიტიკური მართლობა, სადაც ერთად კი თანამშრომლობენ პოლიტიკური პარტიები რაღაც საკითხებზე, მაგრამ პრინციპში მეტოქეები არიან და დიდად გულზე არ ეხატებათ ერთმანეთი და ეს არის რაღაცა უფრო იძულებითი ქორწინება. მთავარი, რაც უნდა ვთქვათ აქ არის, რომ ეს არის ბუნებრივი ნაწილი დემოკრატიული პროცესის და არ არის ტრაგედია. იმ შემთხვევაში, თუ კი პოლიტიკოსები ხელმძღვანელობენ სახელმწიფო ინტერესებით და არა მხოლოდ პარტიული ინტერესებით. საი წალენჯიხის მაგალითი თქვენთვის თქვენ რა გითხრათ კონკრეტულად ამ წალენჯიხის მაგალითმა როგორ მოხერხდა რომ ეს ვითარება მივიღეთ და სამომავლო პერსპექტივაში რა სასარგებლო თქვათ პოლიტიკურ შეიძლება ითქვას დივიდენდებს მოგვიტანს როგორც სახელმწიფოს. ის რომ წალენჯიხას ყავს დღეს ოპოზიციური მერი და ასევე ოპოზიციური საკრებულო როგორც ჩანს, ეს ქმნის შანსს იმისა, რომ საქართველოს როგორც წალენჯიხაში ასევე საქართველოს სხვა მხარეებში მოსახლეობამ დაინახოს, რომ პოლიტიკური პლურალიზმი ხელისუფლების სრულება თუნდაც ადგილობრივ დონეზე არ არის ტრაგედია, არის ნორმალური მოვლენა და მეტიც შეიძლება გამოიწვიოს ამან ახალი ენერგიის შემოტანა ქალაქში, ახალი იდეები, კონკურენცია, უფრო პოზიტიური კონკურენცია ხარეებს შორის და ხელი შეუწყოს იმ პრობლემების უფრო უკეთესად მოგვარება, რომლებიც ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებს. მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის შესაძლებლობა. გარანტია იმისა, რომ ამ შესაძლებლობას გამოვიყენებ არ გვაქვს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი მიმაჩნია მე ის, რომ აი ახლა წალენჯიხაში მიუხედავად იმისა, ვის რა პოლიტიკური სიმპათიები გვაქვს, წალენჯიხას უსურვოთ წარმატებები და ვისაც როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ მათ. რა როლი ითამაშა სააკაშვილის დაბრუნებამ ამ არჩევნებზე, რა შედეგი დადგა და ამ კითხვას ასევე მეორე გაგზელებასაც კითხავდით, მისი შიმშილობის გაგზელება რა მდგომარეობას უქმნის უკვე მართველ პარტიას ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას? უპირველეს ყოვლისა მე მგონია რომ სააკაშვილის საქართველოსში დაბრუნება მიქონია პოზიტიური ეფექტი ოპოზიციურ ამომრჩევლებზე, იმ ხრივ რომ ამან მოახდინა კონსოლიდაცია უფრო მეტი ოპოზიციური ამომრჩევლის, განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების, რაღაც ახალი იმედი, ახალი მოტივი ჩაუსახა მათ. ასევე მოხსნა ეს ფაქტორი, რომ რომელსაც თქვათ ქართული ოცნება ხშირად იყენებდა, რომ სააკაშვილს ეშინია და ვერასდროს ვერ დაბრუნდება, ან სააკაშვილი დაბრუნდება და მერე ნახეთ რა მოხდება. საქართველოსთვის არ ვიცი, ალბათ მოუშორებელი სირცხვილი იქნება, რომ კიდევ ერთი პრეზიდენტის არ ვიცი, სიცოცხლე შეეწიროს, არც მინდა ამაზე ლაპარაკი. რაღაცა ჩვენ კოლექტიურ მეხსიერებისთვის ეს რაღაცაში და ჩვენი დღევანდელობისთვის. საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რა სახელი და გვარიც არ უნდა ქონდეს მას, არ აქვს მნიშვნელობა. და მეოთხეც, მეხუთეც, მეექვსეც, მეშვიდეც და მომავლებიც, იმედია, ეს ქვეყანა იქნება და კიდევ გვეყოლება პრეზიდენტები. ყველა უნდა იყვნენ ჯანმრთელად და აი ეს რაღაცები უნდა დამთავრდეს რა. პოლიტიკური ოპონენტების დევნა, პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნა და ასე შემდეგ. თქვენ ისაუბროთ თქვა იმ მეთოდებზე, ვის იყენებენ უშუალოდ არჩევნებში, რომ მოიპოვონ გამარჯვება, თუმცა მეორე ნაწილი უკვე კანდიდატებიც, ხო, ვის ხედავთ ჩვენ კანდიდატები? აი მაგალითად ბათუმის მაგალითი რო გავიხსენოთ, წინა მერი, რომელიც იყო ლეგიტიმურად ხალხის მიერ არჩეული, მან დატოვა საკუთარი პოსტი და თქვა, რომ შესაძლოა მისი ყოფნა ყოფილიყო შესაძლო საფრთხიან პროექტების განხორციელებისთვის, ხო? და შემდეგ უკვე ვიხილეთ მისი მემკვიდრე, შეიძლება ითქვას, დღეს არჩეული მერი, რომელიც ყოფილი, რომელიც ადრე ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელი იყო, არჩილ ჩიქოვანი, და მსგავსი მიდგომები ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლების, სწორედ აი თვითმმართველობის ერთეულში, თქვათ, წინ წამოწევის საკითხი ძალიან ხშირია. რა ახსნას პოულობ, თქვათ, აი ამ კანონზომიერებაში, სადაც ხშირად ხედავთ ძალოვანებს უკვე პოლიტიკაში და პოლიტიკის მკეთებლებად გვევლინებიან დღეს? კი, და რაც ძალიან ესეთი ცოტა ასაცილოა, სატირალი რომ არ იყოს, ჩემი ძალოვანი კარგია და სხვისი ცუდიაც ხომ არის რა. მაგალითად, ვთქვათ, აქ შემთხვევაში რომელიც თქვენ ახსენეთ, ის ქართული ოცნების მხარეს არის და კარგია და ასე შემდეგ, მაგრამ ხატია დეკანოიძე, რომელიც ქუთაისის მერად იყრიდა კენს, მას მილიციელს ეძახდნენ. სხვა ბანაკშია და ამიტომ მილიციონერია. მაგრამ ვინ ჩემ ბანაკშია, ის გმირია და იმან მოინანია და გამოსწორდა და სულიერი რეფორმაცია და აღმაფრენა განიცადა. პრობლემა რაშია, იცით, ჩემი აზრით, რომ რეალური ძალაუფლების ცენტრი
საქართველოში სამწუხაროდ ჯერჯერობით აი ამ საარჩევნო პროცესებში მაინც ხო ჯერ კიდევ არის არა ხალხში არამედ ადმინისტრაციულ რესურსში და აი იქ რაღაცა ვიწრო ჯგუფებში რომლებიც ახერხებენ ამ მოქალაქეებით ნებით манипуლირებას მაგრამ ეს არის ძალიან სახიფათო თამაში იმიტომ რომ ხალხს ძალიან მარტივად შეიძლება უცბად შეეცვალოს დამოკიდებულება რაღაც საკითხებს და დღეს რომ გონია რომ რაღაცა არ მოხდება ხვალ ძალიან მარტივად მოხდეს. ამიტომ აი ესე თამაში დემოკრატიულ პოლიტიკასთან ძალიან ცუდად შემოbrunდეს შეიძლება და ჩვენ ეს გვინახავს. აი მამუკა ხაზარაძემ პარტია ლეუდან საკუთარ მანდატზე უარი თქვა დეპუტატის მანდატზე და განაცხადა რომ ხალხთან ერთად ქუჩაში გააგრძელებდა ბრძოლას. ოპოზიციის ნაწილმა ასევე დაანონსა 6 ნოემბერს акция, ასევე რევოლუციური სცენარის განხილვა მიმდინარეობს. რამდენად იმუშავებს სწორედ თუნდაც ესეთი შემართებები დღეს არსებულ ვითარებაში იმ შედეგთან, რაც დადგა. მე გეტყვით, რომ მე ვფიქრობ, რომ ჯერ უნდა იყოს პოლიტიკური სტრატეგია პოლიტიკური ცვლილებების მიღწევისთვის და შემდგომ უნდა იყოს კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. მე ხშირად სამწუხაროდ მრჩება იმ შტაბეჭდილება, რომ ჩვენ ხელგულზე რაღაც ნაბიჯებს ვდგამთ და მე ვცდილობ რაღაც სტრატეგია მოვარგოთ ამას და ეგ არ არის წარმატების მომტანი, ეს ვერ იქნება წარმატების მომტანი. ამიტომ მე ვისურვებდი იმას, რომ უფრო რაციონალური, უფრო ცივგონებაზე, მიუხედავად იმისა, რომ რთული დღეებია ეს პოსაარჩენო დღეები ყოველთვის, მოხდეს რაციონალური რაღაცა სტრატეგიაზე ფიქრი იმისთვის, როგორ არა თუ როგორ შეიცვალოს ერთი მთავრობა მეორე მთავრობით. ეს არ არის მთავარი ამოცანა. არამედ როგორ მოხდეს ის, რომ მთავრობების ცვლილება იყოს შესაძლებელი ზოგადად. მიუხედავად იმისა, ვინ იქნება ხელისუფლებაში. ძალიან მნიშვნელოვანი ხმა და როლი აქვს სამოქალაქო საზოგადოებას და მედიის იმ მცირე, მაგრამ გამორჩეულ ნაწილს, რომელიც ხედავს ამ საკითხებს, რომ ჩვენ მოვახერხოთ და პოლიტიკური დისკუსია, პოლიტიკური მოვლენები წარიმართოს აი იმ მიმართულებით, რომელიც მთლიანობაში გამოიწვევს ჩვენი დემოკრატიის გაჯანსაღებას და მათ შორის იმ სამართლიანი ცვლილებების მიღწევას, რომელიც მისაღწევია, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად ვუერთდები და გულშემატკივრობ იმ სამართლიან პროტესტს, რომელიც არსებობს იმ არჩევნების შემდეგ, რომელიც დადგა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან საუბრისთვის, დღევანდელი ჩვენი ინტერვიუს მთავარი ლაიტმოტივი სწორედ მდგომარეობდა იმაში, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მრავალპარტიული დემოკრატია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და ძალიან დიდ იმედს ვიტოვებთ, რომ აღნიშნული საკითხი მომავალში უფრო მეტად აქტუალური გახდება და სწორედ მსგავს დემოკრატიას ვიხილავთ თითოეული მოქალაქე. ნახვამდის, მადლობა.